ეს არის ანტიბულიგის საერთაშორისო დღე და მეცხრე საჯარო სკოლამ თემთან ერთად აღნიშნა ეს დღე ცოცხალი ჯაჭვი. თქვენ ხედავთ რომ მთელი სკოლა და თემი ერთ ცოცხალ ჯაჭვში არიან მოქცეული. დღეს ჩვენ ყველა ერთად ვთხარით არა ბულიგს და დღევანდელ დღეს დავარქვით თანადგომა თანასწორობისთვის. ეს მოიწყო იმისათვის რომ დავამარცხოთ ძალადობა. ეს არის პრობლემა ჩვენი საზოგადოებისათვის და არა მარტო ჩვენთვის. ამიტომ ჩვენი მთავარი მიზანია რომ აღმოფხვრათ და ძალიან რთული მისიის წინაშე გავა, მაგრამ იმედია ერთი წელი გამოგივა. როგორ ფიქრობთ, თქვენ სკოლაში რამდენად არის თქვენ თანატოლებში ეს პრობლემა? ძალადობა ძალიან გავრცელებულია ჩვენ სკოლაში, იმედია ხშირად არა, მაგრამ აქა-იქ მაინც ხდებით ხოლმე. Thank you.